როგორ ფიქრობთ ამარჩევნებმა რა უნდა შეცვალოს ქვეყანაში? უნდა შეცვალოს, აბა ხალხი მისთვის აკეთებს არჩევნებს. რა უნდა შეიცვალოს, როგორ ფიქრობთ? ხალხი უნდა დასაქმდეს რა პირველ რიგში. რაი შეძლონ ადამიანმა აი უბრალო წამლის ფული ელემენტარული რომ წამალი იყიდოს ადამიანმა და აი გაიხანგძლიოს ცხოვრება. რა უნდა შეცვალოს ამარჩევნებმა თქვენი აზრით? აი ეს არჩევნები შეცვლის უპირველეს ყოვლისა იმას რომ უფრო მოსახლეობაში ის ნეგატივი რაც იყო ჩანერგილი აქამდე თუ ის მე მგონი უკვე აღმოიფხრება და ადამიანები უფრო გალაღებული ლამაზი სახით შეხვდებით ერთმანეთს საჩუბარ და ეს გასაყოფიერ ნამდვილად არავის არაფერი არ არის და თავარი შესაძლებელი რა არის თქვენი აზრით ქვეყანაში? ერთმანეთის შერიგება. ერთმანეთს აი აღლაღებინდა მე მივაყენო რომელიმე ტელევიზიას, ერთ ტელევიზიაში ერთი გამოს 100-ია, მეორე 200-ის, ახლა მეორე მასე და ეგეთი რაღაცა რა. აი ეს უნდა მოისპოს და იყოს. ერთი ვარ ქართველები, ძალიან ცოტა ვარ და მე სიმშვიდე და რა. შემოვხვდი 5 ნომერი და 51 ნომერი გავაუქმე. არ მჭირდება არავინ პარაფერი მოუტანია მაგათ ჩემთვისა. ხუთი ნომერი შემოხაზე ღმერთო გამჩენო ოღონდ გამარჯვონ მაგათ. რა უნდა შეცვალოს ხუთმა ნომერმა ქვეყანაში? რა უნდა შეცვალონ? პენსია უნდა მამიტანონ. ჯანმრთელობა უნდა მამიტანონ. რა ვიცი რა უნდა რაც შეიძლება, რაც შეიძლება მომწემენ ყველაფერსა. როცა იყვნენ ხელისუფლების სათავეში რა გააკეთდა პირადად თქვენთვის? ხუთიანმა რა გააკეთა თქვენთვის? ბევრი რამე გაგვიკეთა. სინათლე არ ქონდა და მოგცა. წყალი არ ქონდა და მოგიყვანა. ჯარ ავტობუსი ერთადიოდა და გამოუშვეს. ბევრი რამე მოგვიტანა იმ ხუთიანმა ადრე. შეძობა მინდა რომ ეს საქართველოსი. და გამთლიანებული რომ იყოს საქართველოს. როგორ ფიქრობთ რეალურად შეუძლია რომელიმე პოლიტიკურ ძალას რომ ქვეყანა გააერთიანოს რა მოლოდინი გაქვთ? 8. ალიანს. ალიანს შეუძლია? ალიანს შეუძლია. ყველა პატრიოტები არიან. ხოლო მიეთიგდება ხმა მას. კარგის მომოლოდინი გვაქვს ყველაფრის, უნდა შეიცვალოს ეკონომიკური მდგომარეობა, სოციალური მშვიდობა უნდა დამყარდეს და რა ვიცი.